Ახოს პირველი ევროპული თამაშებისთვის საქართველოს ძიუდოისტთა ნაკრები დასკვნით შეკრებას გადის. ირაკლი უზნაძემ ნაკრების 9-კაციანი შემადგენლობა 3 კვირის წინ დაასახელა და ახლა მათ საუკეთესო ფორმაში შეყვანას ყვარელში ცდილობს. ახოს ევროპული თამაშები ჩემპიონატის ევროპის თამაშების გარდა ევროპის ჩემპიონატის სტატუსად ატარებს, აქედან გამომდინარე შეჯიბრი საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლო იქნება. Გავიარეთ როგორც ქვეყნიში და აგრეთვე ქვეყნის გარე შეკრებები. Konda randomime საერთაშორისო შეკრება რის შედეგადაც დავაკომპლექტეს ის 9 კაციანი გუნდი რომლებიც მიიღებენ ბაქოს თამაშებზე მონაწილეობას გვაქვს randomime ტრავმა მაგრამ ამის მიუხედავად ყველა სპორტმენს შეუძლია რომ უმაღლეს ხარისხის მედლისთვის იბრძოლოს ეხლა გავდივართ ბოლო დასკვნით შეკრებას ყვარლის ტბაზე საიდანაც გავემგზავრებით 22-ში ბაქოში აზერბაიჯანის დედაქალაქში 60 კილოგრამ წვენით კატეგორიაში საქართველოს ღირსებას ამირან პაპინაშვილი დაიცავს 73-ში ლაშა შავდათუეშვილი და ნუგზარ ტატალაშვილი. 81 კილოგრამ წვენით კატეგორიაში კი ავთანდილ ჭრიკიშვილი და უშანგი მარგიანი ასპარეზებენ. ორ-ორი წარმომადგენელი გვეყოლება 90-სა და პლუს 100-შიც, სადაც საქართველოს სახელით ტატამზე შესაბამისად ვალერი ლიპარტელიანი და ბექა ღვინიაშვილი, ძიმეში კი ადამ ოქროაშვილი და ლევან მატიაშვილი გავლენ. რაც შეეხება 76 და 100 კილოგრამ წვენით კატეგორიებს, აქ წარმომადგენლები არ გვეყოლება. ყველა შეგრება კარგად გავიარეთ. ეს ბოლოს ბორია ბაქოს ევროპის თამაშებისთვის და ყველა მაქსიმალურად ვემზადებით. გვაქვს ყველანაირი ხელშეწყობა იმისთვის, რომ მოემზადოთ და კარგი შედეგი დავდოთ. მე პირადად პიკში ვარ უკვე შეჯიბრისთვის და იმედი მაქვს, რომ მედლი დავბრუნდები. ძიუდოისტებისთვის ტურნირი, რომელმაც მიმდინარე წლის ევროპის ჩემპიონატი ჩაანაცვლა სტარტს 25 ივნისს აიღებს და პირველი სამი დღე ინდივიდუალურ შეჯიბრს დაეთმობა. დასკვნით დღეს 28-ში კი მედლები გუნდურ ასპარეზობაში გათამაშდება. იმის გამო, რომ 76 კილოგრამში წარმომადგენელი არ ყავს და ევროპული თამაშების დებულება გუნდური შეჯიბრისთვის სპორტსმენის დამატების უფლებას არ ეძლევა, ამ წონაში ჭიდაობა ამირან პაპინაშვილს მოუწევს. დანარჩენ 4-ში კი ქართველები თავთავიან წონებში ასპარეზებენ და ფავორიტის სტატუსის გამართლებასაც შეეცდებიან. პირადის გარდა ტარდება გუნდური ჩემპიონატი, რასაც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ჩვენ ერთობლივად და ერთმანეთში გვერდში დგომით, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ იმისთვის მოვიპოვოთ წარმატება და მოვტანოთ ჩვენ ქვეყანას, ასე ვთქვათ, ოქროს მედალი. გარდა უკვე ჩამოთვლილი სპორტსმენებისა, ბაქოში საქართველოს სახელით კიდევ ერთი ძიუდოისტი, ქართული პასპორტის მქონე ჰოლანდიელი ესტერ სტამიც ჩავა, რომელიც ქალთა ტურნირში 70 კილოგრამ წვენით კატეგორიაში იასპარეზებს.